7 წლის დათო სიცოცხლისთვის იბრძვის და მას ამ ბრძოლაში ჩვენი საზოგადოების დახმარება ჭირდება. ბავშვის მდგომარეობა კრიტიკულად მძიმეა, ყოველი წუთი გადამწყვეტია. მისი გადარჩენისთვის ერთადერთი გზა თურქეთის კლინიკაში გადაყვანა, რისთვისაც $30,000 საჭირო. შვიდი წლის დათო ახლა კრიტიკულად მძიმე მდგომარეობაში იაშვილის კლინიკაში იმყოფება. გორელი ბავშვი სიკვდილს ეპრჩვის. ეს ხატი პალატაში დათოს მფარველად მიიჩნევა. სწორედ ამიტომ შოფლებს ჯერათ, რომ ძალა, რომლითაც ამ დრომდე გორელი ბიჭი სიცოცხლისთვის ძალებს იკრებს, სწორედ უფლის სასწაულია. შემოვიდი და ეს ტემპერატურები დაიწყო. სუკაში ტერეფული არის, მედიკამენტების ქვეშ რო არის, საერთოდ არ რეაგირებს. თვალებში შემომციცინებს ხოლმე. ზოგადად მაგებინებს ხოლმე, რაც უნდა ხოლმე, მაგრამ უმეტესი რაც ძილის ქვეშ არის. და ვერ ვიგებ ხოლმე, თვალებში შემომციცინებს და საცუთავი თვალებით მიყურებს ხოლმე. მარტოეთის ომენდეციის ხოლმე, რომ რამე როსტკივა ან რაღაცა ეგრემა ნიშნებს ხოლმე. გაუსაძლისია ხეს და ჭმულობა რომ მოდის ვერა გეხსნით. ხარშიც ვერ ვიჭერთ ხოლმე საერთოდ. დათოს დიაგნოზი გერმანიაში დაუსვეს. დიაგნოზი, რომელიც ქართული მედიცინისთვის უცხო აღმოჩნდა. 7 წლის ბიჭის ჯანმრთელობის მდგომარეობა ყოველდღე ეტაპობრივად მძიმდება. მისი გადარჩენის გზა კი ერთადერთია. დაუყოვნებლივ რეანიმობილით ბავშვის თურქეთის საავადმყოფოში გადაყვანა. გერმანიიდან მოგვივიდა ესეთი დიაგნოზი, რომელიც საქართველოში არც ციციან რაღაცა სტატუს დისტონიუს ასეთი დიაგნოზი დაუსვეს, მაგრამ დაზუსტებით არ ვიცით. გადავაგზავნეთ თურქეთის კლინიკაში, იმან დაადასტურეს, რომ ეს დიაგნოზი არისო, სასწრაფო ოპერაცია სჭირდებაო, თუ ოპერაცია არ გაუკეთდებაო, ძალიან დამძიმდება ბავშვიო, არის მედიკამენტების ქვეშ სულ, ძალიან ბევრ ნარკოტიკს იღებს, მიდაზოლზე ამიტაბზე, მიდაზოლი რომ მოეხსნება, მოდის დაჭიმულობა, ტემპერატურა, ბაკლოფენზეა, კლონაზეპამზეა, ძალიან ბევრი მედიკამენტებია. ამ ეტაპზეც ეხლას მიდაზოლის ქვეშ არის და სულ ძინავს ბავშვი რო იღვიძებს ხოლმე ძალიან აი ვერაკი ხსენ ისეთი ტონუსი ეწება ხოლმე სატურაცია უვარდება ხოლმე ყოველ დღე ორი დღე ერთხელ შეიძლება პალატაში ვართ მე რეალდივართ რეანიმაციაში ხოლმე დედა ერთადერთი შვილის სიცოცხლეს თქვენ გთხოვთ ოპერაციის ჩასატარებლად თურქულ საავადმყოფოში $30,000 მოითხოვეს რომლის შესაძლებლობაც მშობლებს არ აქვთ. სწორედ ამიტომ თქვენს მიერ ჩარიცხული 1 ლარიც კი დათოს სიცოცხლის გადასარჩენად ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ გადააგზავნეს კლინიკამ, თვითონ მოითხოვა რომ ვეღარ ვაკონტროლებდი ტემპერატურას, ანუ მედიკამენტების ფონზე საერთოდ არ ეწეოდა ტემპერატურა. მარტო ცივი ტილოები
Სწორედ ამიტომ დაავადება, რომელსაც ის ახლა ებრძვის, მუდმივად პროგრესირებს. ერთი წუთიც კი მისი სიცოცხლის გადარჩენისთვის გადამწყვეტია.